მოგესალმებით ჩართვა არის ნესტიიდან. დღეს არის 1 იანვარი, ეს შესაბამისად ამბობენ რომ დღევანდელი წელს გება ახალი წელი თურმე. ნახეთ ყველაზე ორიგინალური ადგილი და მოკ ჩართვა. პოლიცია ცენტრში ვარ ნესტიაში. ო სამწუხაროდ კოშკებს გამოვცდი, ახლა დამავიწყდა იქ ჩართვა. ხო. რა შეიძლება ემოციას რო ვთქვა, ძალიან აღფრთოვანებული ვარ და ესეთი რამ წარმინახიათ, ხო? ძალიან დიდი აბსურდი იქნება, იმიტომ რომ ჯე არაფერი არ არის რა ჩემი აზრით. რავი, შეიძლება არ მინახო შეწესიათ. გაცენებას დავველოდოთ. მე რომ ნახოთ რა ემოციები დაგვრჩება გარკვეული ადგილების ხილის შემდეგ. კარგი ბატონებო, მინდოდა რომ გწოდოთ რომ ესეაში ვიყავი და ეს პირველი ემოციაც კარგი იქნება რომ დაიმახსოვროთ. მე რა იქნება არ ვიცი, რაც იქნება იმასაც გაიგებ, სავარაუდოდ. Yeah, I'll